გინდა ის იყიდე, დათო. მოდი ნიცა. მეორე ლამბორჯინი, დათო, მოდი ჩაყარე. ფერარი, ფერარი. აუ რა ხმა აქვს? სახლში დავთვალოთ ნიც. 10 წლის მოგროვებული თანხა. ახლა რა მინდა გითხრათ? რა მინდა გითხრათ და რა მინდა მოსახლეობას უთხრა? რა მინდა ამ ჩვენ სტუდენტებს უთხრა? რა მინდა მოსახლეობას და ახალგაზრდობას რა მინდა უთხრა? ვისთვის ვცხოვრობ ჩვენ? ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შვილები კარგად იყვნენ. მაგრამ შვილებმა დედის, მამის, ბებიისა და ბაბუის შრომა უნდა შეაფასონ. ჩვენ რას ვითხოვთ? ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთს ვითხოვთ, რომ ჩვენ რა გზაც გავიარეთ და ძალიან რთულად რო გავიარეთ, ეს რთული გზა თქვენ არ გაიაროთ და თქვენ არ გაივლით თუ მიიღებთ განათლებას. დამიჯერეთ, განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის. მე ჩემს შვილიშვილებს ვთხოვე, რომ მიეღოთ უმაღლესი განათლება. და ამაში მე ყველანაირად ხელს შევუწყობდი და ავიღოთ ახლა ნიცა, რო გეუბნებით, რომ აუცილებელია ინგლისური, რუსული, ჩინური, კომპიუტერის ცოდნა. ხო ხედავ, პედაგოგი ვიძის აქ. დღეს ნიცამ 9 წლის ნიცამ ინგლისური იცის უმაღლეს დონეზე. და ამ გოგოებმა რო იციან და იციან, ამაში ეჭვი არ მეპარება და მეხმარებიან. განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის და დააფინანსეთ რაც შეგიძლია იმით და მინდა შვილებს, შვილიშვილებს, მომავალ თაობას ვთხოვ, რომ დღეს მიიღონ განათლება. აი, ნიცას ცხოვრებაში არასდროს არაფერი იმიტომ არ გაუჭირდება და არც ამ გოგოებს, რომ თვითონ უკვე ნატუკა არის, რამდენი წლის ხარ ნატუკა? 22 წლის არის და არის საქართველოში ერთ-ერთი ფინანსისტი. წარმოიდგინე, 22 წლის გოგო არის და ერთ-ერთი სერიოზული ფინანსისტია. ჩემი რძალი კიდე არის 22. 22 წლის. აი წარმოიდგინე ახლა იმ დონეზე ჭკვიანი გოგო არის, მოდელიც არის, ერთ-ერთი მარკეტინგის ხელმძღვანელია, არეკლამებს ძვირად ღირებულ ნივთებს და ხვალ ზეგ ესენი მათესთან ერთად ჩაიბარებენ მათე მოტორს და ვეუბნები რომ არეკლამეთ და არეკლამეთ ეს ავტომობილები და მაშინ შემავალი სხვადასხვა ნივთები. მოდი დღეს მთელ საქართველოს წინასწარ მიულოცავ ახალ წელს, მინდა რომ ყველას ოჯახში იყოს ბედნიერება, სიყვარული, გამრავლება და ერთმანეთის მოფერება. მე და ჩემი რძალი დღეს რო ვართ ბედნიერი, ესეთი ბედნიერი მინდა.